დაღამდა. წვრილნი ვარსკვლავნი აყვავდნენ, დასხდნენ ცაზედა. მთვარე კი ჯერ არ სადასჭანს, არ დაბნათო ის თავზედა, ჯერ თუ არ გაუღვიძნია, ისევ თუ სძინავს მკლავზედა. ჯერ გამარჯვება არ უთქვამს შემომჯდარს გორის ფხაზედა, სხივნი არ დაუგზავნია პირის საბანა წყალზედა, მგზავრს უჭირს ბნელით გამოსვლა დადგომა სწორეს გზაზედა. მთებს შეუცვიათ შავები, ჭბუნვით დასკერენ ხევებსა, ცივს ნიავშეს თავაზობენ უფსკრულს მუარულს თებებსა, ტყისთვისაც ძაძა ჩაუცვამს სიბნელეს დანათებებსა. გორით გორს ბუვი გასძახის, თრთიან ყვავილნი მთებისა, ქოჩორს უვარცხნის ნიავი დარაჯა დაადგებისა, მითამ იციან ღალღუვი რა დარტყებს ჯოგინგლების. წყალის ჩქეფს ხევი ჩატირის, განა ერთი და ორია, აქაც იქ იმის იქითაც, საცა ფერცხალა გორია ლამაზის მთების ასულთა ხმახმისთვის შეუწონია, მადლი შენ, ყველა ერთმანეთს უფალო დაუმონია, ამაზე ტურფა და კარგი, მე სხვა აღარა მგონია. ხევი მთას მონებს, მთა ხევსა, წყალნი ტყეს, ტყენი მდინარეთ, ყვავილნი მიწას და მიწა, თავის აღზრდილთა მცინარეთ, და მე ხომ ყველას მონავარ, პირზე ოფლ გადამდინარეთ. ეხლა ცა წყნარობს, სოფელსაც გულწყნარად დაეძინება, უეცრად შუაღამისას ცას ჯანღი დაეფინება, შავი ზღვის შავი ვეშაპი პირღია დაგვეხირება, ჩვენ მოსვენებით მძინარეთ საჭმელად დაგვეპირება, მოსკდება ქარი და ღვარი, დას ეწამთვრება ბრძოლისა, დროება ჩამოვარდნილა დიდი შიშის და ძრწოლისა, მთელი მდაბარი იქცევა მეორე მოსვლა სწორედა, მოჰკაწრავს ღვარი, ტყეკლდებს, მოაქვს და მოსდგამს ხორედა. ბუნება ბრძანებელია, იგივ მონა თავისა, ზოგჯერ სიკეთეს იხვეჭავს, ზოგჯერ მქმნელი ავისა, ერთფერად მტვირთველი არის საქმის თეთრის და შავისა, საცა პირიმზე სახარებს, იქვე მთხრელია ზვავისა. მაინც კი ლამაზი არის, მაინც სიტურფით ყვავისა.